უცნაური ქველმოქმედებების მანამდე კი რევოლუციური მასტერკლასების ფონზე მართულ გუნდს კითხობს ფრიდრიხ ებერტის ფონდის დაგეგმილი დისკუსიაც უჩენს. Protesti de წინააღმდეგობა საქართველოში ასე ხქვია ღონისძიებას, რომელიც თვის ბოლოს შედგება, გიორგი აბაზაძის რეპორტაჟი. Მოგწერეთ და დღის განმავლობაში არ როცა იქნება ოფიციალურად გიპასუხებთ. Ისე როგორ გითხრათ უბრალოდ ან ნახვამდის მადლობა. ფრიდრიხ ებერტის ფონდის სამხრეთ კავკასიის რეგიონული წარმომადგენლობიდან რამდენიმე საათის შემდეგ მხოლოდ წერილობით გვიპასუხეს, რომ 31 ოქტომბერს დაგეგმილი ღონისძიება ჟურნალ ინდიგოში გამოქვეყნებული ინფორმაციის ანალიზი და მის შესახებ დისკუსია იქნება. Როგორც ტექსტშია განმარტებული, დამოუკიდებლობის, თავისუფლებისა და დემოკრატიის საფუძვლები მჭიდროდ არის დაკავშირებული გამოხატვის თავისუფლებასა და სოციალურ პროტესტთან. ჟურნალი კი იკვლევს პროტესტის ისტორიას საქართველოში და მისი განვითარების დინამიკას. შეხვედრის მიზანი, რომ ინდიგოში გამოქვეყნებული ინფორმაციისა და ფაქტების ანალიზი იქნება მანამდე სატელეფონო კომენტარისას გითხრა ჟურნალის აღმასრულებელმა დირექტორმაც. ნატა ძველიშვილის თქმით, შეხვედრის მონაწილეები გამოცემის ავტორებისგან მოისმენენ, რა ფერხებდა პროტესტის განვითარებას 20 და 21 საუკუნეებში. Თითოეული ნომერი ეძღვნება რაღაც კონკრეტულ თემას ხოლმე. Ამ შემთხვევაში ეს თემა არის პროტესტი და ეს წინააღმდეგობის მოძრაობების ანალიზი, რაც უკვე ყოფილა საქართველოში. Ეს არის ყველაზე დაფუძნებული სტატიები, ფოტოები, სლოგანები, ანუ ორას გვერდიანი გამოცემა, რაც ვცდილობთ გავაანალიზოთ ეს გამოცდილება მრავალი კუთხიდან. Ძალაუფლება, რომელსაც უპირისპირდები მოულოდნელი დაბრკოლებებით გფიტავს. Ვკითხულობთ ღონისძიების ანონსის ტექსტში ერთ-ერთ ციტატად. დისკუსიის სახელწოდება კი ქართული ოცნების ლიდერებს იმისთვის საფუძველს აძლევს, რომ ეს რევოლუციური პროცესების მხარდაჭერის გაგრძელებაა. ესეც რა თქმა უნდა მორიგი შემაშფოთებელი აქტია, რასაც ყველას უნდა კონდეს რეაგირება ამ ქვეყანაში საზოგადოებას. Სურს სიმშვიდე, სათაური უკვე შემაშფოთებელია, როდესაც ვიღაც ახდენს რევოლუციის თემის აქტუალიზაციას და როცა ეს ხდება მით უმეტეს უცხოური დაფინანსებით, ეს არის ბუნებრივია შემაშფოთებელი, ყველას მოუწოდებ დაასვენონ ეს ქვეყანა. Uzrunulqon simshvidi am kveqanashi da nu gadadgamen isit nabijebs romelits simshvidis dargovisken aris mimartuli chven gvaxsos აკერმანის ტრენინგები ბაკურიანში, ჩვენ გვახსოვს კანვასის ტრენინგები, რომელზეც გითხრეთ, რომ არა, საერთოდ მოგეჩვენათ ეს ყველაფერი და სხვა რაღაცასთან მქონდა საქმე, ეხა სხვა ფონდებიდან ეს ყველაფერი, აქ ერთი საერთო დიდი გეგმის ნაწილი, რევოლუციური გეგმისა, თუმცა ქართული სახელმწიფო თავის ადგილას დგას და ეს არ არის მაგალითად 2003 წლის საქართველო. სახელმწიფო ინსტიტუტები არის ძლიერი და ამ ქვეყანაში არიან ადამიანები, სახელმწიფოებრივად მოაზრონ ადამიანები, რომლებიც ამ რევოლუციური და სხვა მხრიდან თავს მოხვეული გეგმების განხორციელებას ხელს არ შეუწყობენ. რევოლუციურ სცენარებს უარყოფენ ოპოზიციაში. აქ მიაჩნიათ, რომ სურვილის შემთხვევაში საზოგადოება პროტესტს ყოველგვარი ტრენინგის გარეშეც გამოთქვამს. მე მივესალმები ყველა იმ ტრენინგს და ყველა იმ, არ ვიცი, სემინარს, სადაც ადამიანების მოქალაქეობის პასუხისმგებლობის გაზრდაზეა საუბარი. სხვა შემთხვევაში მოქალაქეებს ნამდვილად არ სჭირდებათ ახალგაზრდებს განსაკუთრებით სხვადასხვა ტრენინგები იმისთვის, რომ კონკრეტულად ამ პროტესტი გამოხატონ ან საკუთარი აზრი გამოხატონ. არაძალადობრივი სიტყვა პროტესტი მოდის მაჰათმა განდის ინდოეთის გამოთავისუფლებელ მოძრაობიდან. ადამიანმა ისე გამოთავისუფლა ინდოეთი, უბრალო პატარა დანაწყი არ ქონია ჯიბეში. ხელისუფლებას ყველა პროტესტთან დაკავშირებული ლექცია მიაჩნია შეთქმულებად. Პროტესტი და წინააღმდეგობა საქართველოში. ამ სახელწოდების დისკუსია ინდიგოს მორიგი ნომრის პრეზენტაციას ეძღვნება, რომელსაც ფრიდრიხ ებერტის ფონდი აფინანსებს. 31 ოქტომბერს საჯარო შეხვედრაზე შეკრებილების დისკუსიაც სამი მიმართულებით გაიშლება. მეოცე საუკუნის პროტესტის ფორმები, რუსთაველის რვა ნომერი, როგორც ადგილის მეხსიერება და პროტესტის ქორეოგრაფია.